Hepatit Tambrzolis, Drestandak of Shirebi Zugdi, the center, she theatralizable Axia Gaimarta Sahalso debit, preparate of the Pazdaklebis Druat, say Aristis. Companies Mizanium, Harida, Chiron Sakar, Tulusan Taurobis, Mirga, that Gunabi Jeps, say Hepatitis, Kurnalobis, Kutritis in a Parmacet of Companies, Mozo Deben, Martinum Pasebis, Sagsnobi, Datsemat, say Hepatitis, Sam Kurnalo preparate of them. Sakartoshi, Urasia, Tasia Damiani, say Hepatitis Dava, the Bulim Kurnalobis, Ridebulebak, it Hutmetia Tassidolaria. Ძირითადი მესიჯი მიმართულია ფარმა კომპანიების მიმართ და ჩვენ ვითხოვთ რომ კურნალობა გაიაბდეს, გაიაბდეს სიცოცხლის ფასადის, არ უნდა იყოს ისეთივე ძვირი როგორც ფუფუნების სხვადასხვა ნივთები. Ჩვენ გვინდა რომ ფასდაკლება მნიშვნელოვნად გაიაბდეს და ასევე ჩვენი ასე ვთქვათ ამ გამოსვლით, ამ ღონისძიებით მხარს უჭერთ იმ სამთავრობო სახელმწიფო ინიციატივებს, რომელიც გამოიკვეთა უკანასკნელ პერიოდში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ეხება ფაქტობრივად თითქმის 200,000 ადამიანის Hepatit Tambrzolis, საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ღონისძიება გაიმართა ქუთაისშიც, ქუთაისის ადგილობრივმა თვითმმართველობამ ქუთაისის ფსიქიატრიულ დაწესებულებას ჰეპატიტის გამოსავლენის სპეციალური ტესტები გადასცა. Ქუთაისში მოქმედი ფსიქიატრიული დაწესებულებები ბედაც ჰეპატიტის დაავადებულებს უფასოდ მოემსახურებიან. Ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელთა განცხადებით მსგავსი აქცია პაციენტებს გარკვეულწილად პრობლემების მოგვარებაში დაეხმარება. Levandeli aktsiya emsakhureba am dit sakmis asatskvelo mosakhlebam daigos nambileshi aks u aramas hepatiti shemdgomi etapia ukero kunaloba magram imagim sashvalebats akunda mosakhlebas da edgina konda tu ara mases daavadeboda 400 patients chven moemsakhurebet hepatitze 400 patients moemsakhurebet be hepatitze ro dadgindes es daavadeba aks u ara adamis mogexsenebat chven moemsakhurebet psikhiuri problemebis mkoni adamianebs romeltats khshir shemtkhovashi ara akt საშუალება ასეთ ძვირადღირებული სამედიცინო მანიპულაციების გაკეთების და ძალიან დიდი მნიშვნელობისა, რა თქმა უნდა, დღევანდელი აქცია.